Бидина Иванишвили საქართველოს მთავრობას უჩივის მსოფლიო ბანკთან არსებული საინვესტიციო დავების განხილვის საერთაშორისო ცენტრში ქართული ოცნების ლიდერის საარბიტრაჟო განაცხადი უკვე შევიდა. Ჯერ კიდევ 31 ივლისს კოალიციის ლიდერმა პრეზიდენტსა და იუსტიციის მინისტრს 14 დღიანი ვადა მისცა, რათა სახელმწიფოს ივანიშვილის წინააღმდეგ გატარებული უკანონო პოლიტიკური ქმედებები ეღიარებინა და მიყენებული ზარალი აენაზღაურებინა. ვადის გასვლის შემდეგ კი სახელმწიფომ ივანიშვილს იურიდიული ფირმის დაქირავებით უპასუხა. Თავის მხრივ ეს ფირმა აცხადებს, რომ მითითებული ორკვირიანი ვადა არაგონივრულია და წერილში ჩამოთვლილი მოთხოვნები ჯერ თავის კლიენტთან, ანუ საქართველოს მთავრობასთან უნდა განიხილონ. ივანიშვილის პრესამდივნოს ინფორმაციით, მას შემდეგ რაც განაცხადი ოფიციალურად დარეგისტრირდება, შეიქმნება საარბიტრაჟო ტრიბუნალი. ქართული ოცნების ლიდერსა და მთავრობას შორის დავა სწორედ ეს ტრიბუნალი განიხილავს.